იყო ერთი მდიდარი მაგი, რომელსაც ბევრი ცხვარი ჰყავდა. მაგი ძალზე ძუნწი იყო. არც მწყემსების დაქირავება სურდა და არც ღობის შემოვლება საძოვარზე. მაგს ხორცი და მატყლი სჭირდებოდა. ეს კი ცხრებს ნამდვილად არაწყობდათ, ამიტომ გაქცევას ცდილობდნენ. ისინი ხშირად იკარგებოდნენ ტყეში, იჩეხებოდნენ ორმოებში. ხან რა უსიამოვნებას გადაეყრებოდნენ, ხან რას. როგორც იქნა, მაგმა გამოსავალი იპოვა. მან ცხრები დაჰიპნოზა და შთააგონა, რომ ისინი უკვდავნი არიან. ამიტომ გატყავებით არანაირი ზიანი არ მიადგებათ. პირიქით, ეს მათთვის სასიკეთო და სასიამოვნოც კი იქნება. და საერთოდაც, ისინი ცხრები არ არიან. ზოგი ერთი მათგანი ლომია, ზოგი არწივი, ზოგიც ჯადოქარი. მათ თუ ოდესმე რამე დაემუქრებათ, ეგ ახლა ნამდვილად არ მოხდება და ამაზე არ უნდა იფიქრონ. მაგი ხომ კეთილი პატრონია, იმდენად კეთილი, რომ მათთვის ყველაფრის გაკეთება შეუძლია. ამის შემდეგ ცხრებს გაქცევა არ უცდიათ. ისინი მშვიდად ელოდებოდნენ, თუ როდის მოისურვებდა მაგი მათ მატყლსა და ხორცს. ეს იგავი ნათლად წარმოგვიჩენს ადამიანს მისი გაუცნობიერებლობის ჩვეულ მდგომარეობაში და გვამცნობს, თუ როგორია სინამდვილეში ის ადამიანი მანქანა. ადამიანი არ იბადება მანქანად, მაგრამ ცხოვრობს როგორც მანქანა და კვდება როგორც მანქანა. ადამიანშია ცნობიერების აყვავილების დიადი მარცვლები, რითაც მას შეუძლია ღმერთი გახდეს. მაგრამ ეს არ ხდება. არ ხდება იმიტომ, რომ ადამიანი საზოგადოების, სახელმწიფოსა და ორგანიზებული რელიგიების მიერაა დაჰიპნოზებული. სწორედ მათ მიერ, ვინც დაინტერესებულია, რომ ადამიანი მონა იყოს. საზოგადოება სჭირდება მონები. და ადამიანი დარჩება კიდეც მონად, თუ აღსრულების საშუალებას არ მისცემს თავის შინაგან გაფურჩხნას. მაგრამ ეს არავის აწყობს. საზოგადოებას თქვენი ხორცი და ტყავი სჭირდება. ამიტომ ცივილიზაციის და სოციალიზაციის მთელი პროცესი ჰიპნოზია. ადამიანი ჰიპნოზს დაბადებიდანვე ექვემდებარება. მას შთააგონებენ, რომ საზოგადოება მთლიანად მისთვის, მის სასარგებლოდ არსებობს. მაგრამ ეს აბსოლუტური ტყუილია. ადამიანს უკვდავება შთააგონებენ და მართლაც. მას შეუძლია იყოს უკვდავი, მაგრამ ეს ასე არ ხდება. თუ ჰიპნოზი არ გაიფანტება, ადამიანი ვერასოდეს გახდება უკვდავი. თქვენ ცხოვრობთ როგორც მოკვდავი არსებები, რადგანაც მხოლოდ სხეულში ცხოვრობთ. ყველაფერი, რაც იბადება, განწირულია სიკვდილისთვის. სხეულიც მოკვდება. დაბადება სხეულის დასაწყისია, ხოლო სიკვდილი მისი დასასრული. იცნობთ თქვენ საკუთარ თავში უფრო მეტს, ვიდრე სხეულია. განგიცდიათ რამე, რაც სხეულზე მაღლა ან უფრო ღრმადაა. გინახავთ თქვენში ის, რაც ჯერ კიდევ თქვენს დაბადებამდე იყო. თუ ეს გინახავთ, მაშინ ნამდვილად უკვდავი ხართ. თუ იცნობთ თქვენს ჭეშმარიტ სახეს, იმ სახეს, რომელიც დაბადებამდე გქონდათ, მაშინ თქვენ იცით, რომ სიკვდილის შემდეგაც განაგრძობთ არსებობას. თუ ეს არ იცით, მაშინ მოკვდავი ხართ. ადამიანს შეუძლია იყოს უკვდავი, მაგრამ იგი სიკვდილის გარემოცვაში ცხოვრობს, რადგანაც თავს ბოლომდე სხეულთან აიგივებს. საზოგადოება არ გაძლევთ უფლებას იყოთ უფრო მეტი, ვიდრე სხეული. საზოგადოება მხოლოდ სხეულითაა დაინტერესებული, რადგანაც სხეულის გამოყენება შესაძლებელია. სული კი საშიშია. სულის ადამიანი საშიშია, რადგანაც იგი თავისუფალია. შეუძლებელია ასეთი ადამიანის დამცირება მონურ მდგომარეობამდე. ადამიანი უკვდავი სულით, ბოლომდე ერთგულია სიცოცხლის, ღმერთის. მას არაფერი ესაქმება ცივილიზაციის, საზოგადოებისა და კულტურის ხელოვნურად შექმნილ სტრუქტურებთან. მისთვის ისინი ციხის საკნებია. ეს ადამიანი არ არსებობს როგორც ქრისტიანი, ინდუისტი ან მუსულმანი. მას არ შეუძლია იყოს ბრბოს ნაწილი. იგი ისე ცხოვრობს, როგორც ინდივიდუალობა.
თქვენი სხეული ბრბოს ნაწილია, თქვენი სული კი არა. თქვენი სული ღრმად ინდივიდუალურია, თავისუფლება მისი არომატია. თქვენ სულს ვერანაირად ვერ გამოიყენებენ ფულის სამყაროში. საზოგადოებას მხოლოდ თქვენი სხეული სჭირდება. საზოგადოებისთვის უკიდურესად სახიფათოა, თუ თქვენი სულისთვის ბრძოლას იწყებთ. რადგანაც როდესაც ინტერესები გეცვლებათ, ექსტრავერტიდან ინტროვერტად გადაიქცევით. საზოგადოებისთვის აუცილებელია, რომ ექსტრავერტებად დარჩეთ. ადამიანებად, რომლებიც დაინტერესებულნი არიან მხოლოდ ფულით, ძალაუფლებით, პრესტიჟით და ასე შემდეგ, რათა თქვენი ენერგია გარეთ გამოითხორცნოს. Машин, როდესაც თქვენ საკუთარი თავის სიღრმეში იწყებთ მოძრაობას, განდეგილი ხდებით და აღარ მონაწილეობთ იმ თამაში, რითაც საზოგადოება თამაშობს. თქვენ ეთიშებით თამაშს და განაგრძობთ სიარულს თქვენი არსის სიღრმეში. Სწორედ იქ, სადაც თქვენი უკვდავების წყაროა.